გეხმაროთ. მოგესალმებით მეგობრებო, მაგარ რაღაცაში და ორ წამით გამოვიტანოთ და გეტყვით რა ხდება. ესე 3 1 1 და არ ვიცი რამდენად მოვიდი ამ ბრძოლას, მაგრამ ეს გეტყვით რა ხდება რა. აი. ხო იცით, აი ვილიჯერების და ფილიჯერების სახლი რო არის? აი ესეთი. შევწამ. აი ესეთი. ეს ავაშენე და დღევანდელ დღეში ჩემი ვიდეო იქნება აი აქ გადარჩენა და გეტყვით რამდენი ვიწვალი აი ამას. აჰა, ჩემი აშენ. ხედავთ რეები ვიწვალე, რეები ამაზე? რომ დღევანდელ ვიდეოში რომ ეს იქნება რომ გამოვიწვალოთ არხი სანამ დავიწყებთ. მინდა რომ ამოცა. ეხლავე მოვედი, აუჩას ჭამ ახლა. ხო? აქ გავიკეთე ახალი პატარა სახლია. ეს მირტყამს. აბა წადი. ამ ჩემ მტკე რატომ მოდი მანძონა, მაგრამ ჰა. ხო არ მიღადავები. კაი, შენ ხო მოკვდები წამში? კაი, ამათ თავი არ მაქვს. დიახ, ვიცი, ამათ თავი არ მაქვს. მოდი ვთქვათ, დავიძინოთ. მერე გადავიდეთ სურვაივალში. მანამდე თქვენ კიდე არხი გამოიწერეთ, ვიდეო დალაიქეთ. ბარემ არხი დალაიქეთ. სანამ დავიწყებთ ყველაზე მაგარ ბრძოლას. არა, ეს მართლა ყველაზე მაგარი ბრძოლაა. აი ამ მხარი. ოპა, ერთმანეთს იღებენ. მიდით. კაი. მოვიდი აქ ვინმე არის? ვაუ, ძმები! ეი! ვაუ! ცა. მას გავიკეთებ. კაი, არ მინდა ჯერ ტოტემი. აქ მექნება მზად. წავიღოთ ეს. და კაი, ვა, ღმერთს ვიცი. მოდი. აუ, საჭმელი მოიცა. ეგ არა, ეგ არავის აუწყდება, მეგობარო. საჭმელი მოიცა. კაი, ეს ელაიტრა ტოტემი არ მინდა. ამიტომ enchanted golden apples ავიღებ. Enchanted golden apple. Bottle of Enchanting არ ვიცი რა ხდება. თქვენ თუ იცით ყველაზე ძალიან გთხოვთ რომ დაწეროთ კომენტარებში ყველაზე ძებილობ. ოპა, ვინ კარადირებით მე? ვინ ტირადირი? რაც არა, რაც. აბა მოდი. აღარ მოხვდი. ვოუ! ვექსი? ხო დაიგე. რა აა Golden apple-ია. ხო რა ეგრე რა. ვაიმე. აქ ეხა ევოკერი იქნება. ვა, მე მგონი ევოკერს ხედავ. რა დემეიჯი გაქვს ბიჭო? მალე შეტანე. XP ავიღოთ და გავაკეთოთ რაღაცეები. ბიჭო, XP ამაღებინე, შე არა კაცო მაიმუნო, რა რაც ხარ. ოპა, აი, აი, აი,. გავაკეთეთ ხმალი, ხმალი შევკეთეთ. კაი, ამ ენდინგზე გვაქვს. მე მგონი ევოკერი არ არის? დაეგრე. ხო ხმალი გავაკეთე კიდე. კაი, ამ ენდინგი მიყვარს. ოპა, თვითონ მოხვდა თავისი ტყვია. ეგ პირველად არ შემომჩნია. რა ხმებია, ვიჯახებ, ვიღაცას ნაჯახი გავუტყო? აუ, აი ბიჭო, აქედან გაიგე ბიჭო. ძალიან ადვილი ბრძოლა. არა. რა რეების ხმებია? ფარია რატო არა მაქვს ენდინგზე? კიდე ყველაფერი ამედილა, აუ ფარი. I can't move on. ოჩა, აუ ამ ფარს ენდინგზე გავაძლიერებ. ხო, რა, მართლა ნამდვილი ბრძოლა არ მინდა ოღონდ. გამპალია მე მგონი ეს ალუშ. კაი, მე კაი ხმებია? აი ამას ავაძლიერებ. ამას არა. კაი იყოს ეს. კაი. Bottle of Enchanting-ის დროა. კაი, ხუმრობ. აუ. მოიცა? ძალიან დიდი ბოდიში ვისაც მოგინდათ ალუშა. მაპატიეთ ყველას. დამეჯერეთ, რომ ერთ დღეს ალუშა თქვენც გექნებათ და გევნიერად მირთმევთ. და ჩემი თხოვნა იქნება თუ არა, ჩემი სიტყვა იქნება თუ ალუჩას როცა შეჭამთ, შეგარგოთ გევნიერად. კაი, ეს მოკვდეს. ვა, ვერ მხედავ, ჯიგარი ხარ. ინკიდატორი მოდის. ვაი, გული გამისყიდა. ხოლმე მისყიდება ხოლმე გული. დეიკიდეთ ეგ. XP ავიღე და ფარი შეკეთდა. აჰა, ეხლა უნდა შეკეთდეს ფარი. ფარი არ შეკეთდა. ხმალი აი ეხლა უნდა შეკეთდეს ფარი. არა. გეუბნები, აი გული მისყიდება ბიჭო. ეხლა ევოკერი იქნება მე მგონი ზემოთ. რა გადავეკიდე ამ ევოკერს. ეგ არის? დავაი ძალიან ადვილი. აი ის რო არის ხო იცით ისა ვილიჯერების და ფილიჯერების სახლი და ევოკერები რო არიან აი აქ ესეთი. მე ესეთი ავაშენე და არ ვიცი ეს როგორი იყო. არა, პროსტა კი ვიცი, მაგრამ თვითონ ეხლა რეებიც არის იქ შიგნით არ ვიცი და ესეთი არა, ქარფეთი მოვტეხე. ბოდიშით მეგობრებო, ქარფეთი მოგიტეხეთ. სლაიმია? ძმაო, სახლს გიკეთებ, ქარფეტს გაგიკეთე, ესე იგი მადლობელი არ ხარ. ე არა კაცო მაიმუნო. ხოლმე არ გერჩის ეს ევოკერი. კაი, რატო წამიღება დააგდო? ფარი შეკეთდა. რა ეს ფარები არ ვიცი რატომ აქვს. ბიჭო, ხმალი სულ მიკეთდება რომ. კაი, არ მორს. ოპა, არმორი შეკეთდა მთლიან. აი მენდინგია ყველაზე კაი გაძლიერება. იმედია აქ არ იქნებიან. ხო იცით ეს ადგილი თუ არ იცით, არ ჩაწერეთ ინკიდატორი ფილიჯერების და ევოკერების სახლი, თორემ მე არ ვიცი ამ ადგილს ზუსტად რა ქვია. ვა. მაგარ რაღაცეებია. და აქაც ვნახოთ. მოიცა გაძლიერებები ვნახოთ. Unbreaking ერთი, ეს არაფერი. ლუნგო? კლოკბახ. 8000 იყოს ეს მე მგონი. კი, აგერა. აი, აი. აბა აქ რამე კაი ჯდება? Protection 1, Sharpness 1, Sharpness 2. რავი რა. არც ისე ცუდი არის მეგობრებო. ეხა იმის გაძლიერებები ვნახოთ. აუ, რამდენი შელფები აქვთ ე? აა, კაი, ჩესტთან არ მიმიშვეს ბიჭო, ესე ვინ არიან? ვინ არიან ტო ესენი? დაეგრე ბიჭო. აუ, ფარი გამიკეთდეს რა, ყველაზე დებილობა მაგ. წადი. აუ, ეხა მაინტერესებს ეს fire aspect-ი მოკლავს? აუ, კი, მე მგონი. მოკლა! და ამას მოკლავს? მაინტერესებს. გადი! ბიჭო, რანაირად აცლა? ბიჭო, ეს ადგილი მე აგიშენეთ და მადლობა თქვენ და არა, ამას არ მოკლავს, მაგრამ ეს ადგილი მე აუშენე ამ დებილებს და ამ მადლობას მაინც ვერ აი. მოიცა იქ მოვკალი და XP რატო არ ავიღე, მაინც ვერ მივხვდი. აი XP ყრია. ო ფარი გამიკეთდეს. ფარი ამეჰილოს. არა, ფარია. ამეჰილა კი. პროტა ბოლომდე არ ამეჰილა. Like the video if you want. ანუ თუ დაალაიქეთ ვიდეო თუ გინდათ მეტი ესეთი კონტენტი Minecraft-ზე. ოპა, აქ რამდენი შელფები აქვს? ისე ვილაპარაკებ, თითქოს ეს სახლი მე არ ამიშენებია და ეს რაღაცა. კაი, აბა ამის გაძლიერებები ვნახოთ, არ ვიცი რა არის. Protection 1, Protection 1, Bane of Albatross 1, Infinity 2, Crossbow Piercing და ეს არაფერი. კომპასის გაძლიერება არის Lodestone compass და აქ რამდენი არიან? აქ ჩასვლას მე არ ვაპირებ. აი, აი! მე რა ბებო? ხო არ დაგიჟვილა? ბოდიში თქვენგან. მე მგონი მართლა დაუჟვილათ. ბიჭო, რამდენი აი, იმ ყელის ხმა გავიგე. არა, არა, რა crafting table? მოვტეხავ მაგ crafting table-ს დამაცადე. ვაიმე, golden apple ჭამე ბიჭო. ფარი არ ამეჰილა? აუ, XP-ები არ ამიღია, მეც კიდე რა მაგარი ვარ. მე ყველაზე მაგარი ვარ. აი, უკვე იყო. არა ბიჭო, რამდენი დამოკლო ამას უკვე საღოლო კი, კაი დემეიჯი გაქვს ეს. ხილად. სლაიმის ხმა არის. ყირავ თავს. რამდენი არიან? ეს ბრძოლა რანაირად მოვიგო? ტოტემი მჭირდება? არა, ტოტემი. აი! რა! ნუ მე ვაიმე აქ რაც არ მიყვარს. მოშორდი. კაი იყოს ლამაზად არის. ხო და ეგრე. რამდენი XP-ია? ამაღებინე. წეწე. დეკას. აი, ღირსი ხარ რო გირტყამს. შენი დედაც ბიჭო, გადი. მეგობრებო, ეს ბრძოლა მე მგონი it's not ჩვენი ანუ we აუ მიხადა ოი ბიჭო არ მეჰილება ფარი ყველაზე აი ეს აი ამას შენ მოგიშორე. ო რა მხელაზეა ვანდე? კნოკბეკი მე მგონი ნოკბექი აკეთებს რაღაც. ნუ რა მხელაზეა ვისროლი. არა ეს იქნა. დამეჰილება ყველაფერი. არა არა აქ ბრძოლას უეჭველი მოვიგებ მე. ეგრე. წადი დამეჰილოს ფარი. ბიჭო არ მეჰილება რა ყველას დებილობა. აი მოდით. აუ ექსები ბიჭო გამომწყდეული ყავს უყურეთ ამას. ანუ ისე ვაკეთებ თითქოს მე ანუ ისე ვლაპარაკობ თითქოს ეს ადგილი, ანუ ეს ადგილი მე არ ამიშენებია, ან რა ხო ხვდებით რა. ანუ ესენც მე გამოვკეტე ზომბები და ვექსებიც. რატო ყავთ ვექსები გამოკეტილი ძმა, ბოროტები არიან. არა და მე გამოვკეტე. კაი, სულ არ მინდა მაგის გამხელა. რეები ამეჰილა. ყველაფერი ფარის გარდა. აი ფარი ბიჭო იმენა. აუ შენი მამაც რა. ე სკელეტონები რატო არ მირტყამთ? ზომბები რატო არ მირტყამთ? გამოკეტილი ყავთ. არა ისინი მე გამოვკეტე ისე სიმართლე რომ ვთქვა, მაგრამ ვექსებიც გამოკეტილი ყავთ. არა, ამათ არ მიცემ. გავანთავისუფლო ესენი. არა და რატო ყავთ გამოკეტილი? ანუ ბიჭო, ისე ვლაპარაკობ თითქოს ეს ადგილი მე არ ეს ადგილი მე არ ამიშენებია და მე არ გამომიკეტია ვითომ აი ესე. ისე ვლაპარაკობ ეხა. ანუ ეხა ისე ვლაპარაკობ თითქოს ეს ადგილი მე არ ამიშენებია და ეს ვიღაცები რო არიან ციხეში, ეგენი მე არ გამომიკეტია, ამიტომ გაიგეთ. არა გაიგეთ, რამდენჯერ ხმალი სულ მეჰილება, ნეტა ეგეთი იყოს ფარი. ქშა. ვექსები, ბოდიშით. დღევანდელ დღეს ყველას ცუდი მქ, მაგრამ თქვენ ვერ განთავისუფლდებით. აი. მ. აქ იმდენი იყვნენ, მეთქი მოვიგებდი მეთქი. მომეგე. რა სწრაფია? მოკვდება, მოკვდება. რა მოკვდა? დამაკლდა. აქედან გადმოვაგდებ ლიკვიდატორი. ბიჭო, XP-ს რატო არ ვიღებ? ვენტილატორი კი არა, ის ფილიჯერი. რა გაკეთდა ეხა? კაი. იქ რას ხედავ? აირონ კარები რატოა და აქ რეებია? მ? Sharpness 3. რე აქ გორი, Infinity. მიკითხე Smite, Bane of Arthropods. არა, კაჩე, როგორც იყო ისე დავალაგოთ, ლამაზად იყო. და ფილიჯერების ხმა მისმის, მე მგონი. მე მგონი კი არა, კი და ყველას ცუდი ეგ არის. აა, ეს რა არის? რა ადგილია? ვითომ არ გაუკეთებია ეს მეტად. ვაიმე, ბიჭო, ევოკერია აქ მთავარი. ეს მეფის ადგილი არის? და რეებია აქ ჩესტებში. მაგრამ აინტერესებს. ბიჭო, ესენი ამათ ბევრი მკედი აქ რატოა? რა ვიცი. იმდენი XP-ია ვიღე უკვე. ფარი არ მეჰილება. ვექსი გამოუშვა! არა! ერთ დარტყმაში მომკალი, აი პრო. რას აკეთებ? ევოკერ ვერ მხედავ? ჯიგარი. ევოკერი რა დებილია, ვაფშე არა აქვს კაი დემეჯი. აი, ვექს, სადა ხარ? ვაიმე. აი, გავხსნათ. ოი! რეები აქვს ძმა, ანუ აქ რეებია. Unbreaking, Infinity. Sharpness 5, Unbreaking 3 და Silk Touch. ვაუ. Good. და ამ ჩესტში რეები იყო? ვა, ეს უცბად ის მეგონა. ე, ნეიზერის ხმალი დაიჭირო შენ, აბა? კი. აა? მიღადოვები? მაგარ რაღაცეები არის. დალაიქეთ თქვენ თუ მოგეწონათ ჩემი რაღაცეები. რა მიგატეხვა არ შემიძლია? რატო ვერ ავტეხავ?. აუ დაალაიქეთ თუ მოგეწონათ ჩემი აწყობილი აი ეს ყველაზე მაგარი რაღაც. და თუ მოგეწონათ აუცილებლად დაალაიქეთ. ეხლა მე მეორე დაგტოვოთ აქ და პაკა.